დღეს ჩვენ ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევის წინაშე ვიმყოფებით, რომელიც გულისხმობს უკრაინაში რუსეთის აგრესიას, რომელიც არღვევს გაეროს, ჰელსინკის და სხვა დეკლარაციებს. რეიკიავიკში ევროპის საბჭოს სამიზე ირაკლი ღარიბაშვილის სიტყვა შთამბეჭდავი იქნებოდა სიმართლე რომ ყოფილიყო. აი მაგალითად იგივე ევროსაბჭომ, რომლის სამიზსაც საქართველოს პრემიერი ესწრებოდა, ზუსტად ერთი თვის წინ მიიღო რეზოლუცია და უკრაინელი ბავშვების რუსეთში დეპორტაცია გენოციდა დაღიარა. Იგივე საქართველომ კი, რომელსაც ღარიბაშვილი წარმოადგენს, ამ გადაწყვეტილებას მხარი არ დაუჭირა. Ევროპის საბჭომ გასულ წელს რუსეთი ტერორისტულ სახელმწიფო დაღიარა. Საქართველომ არც ამ რეზოლუციას დაუჭირა მხარი. Მაგრამ თუ ჩვენ ღარიბაშვილს დავუჯერებთ, საქართველოს ხელისუფლება უკრაინის მხარესაა. აქვე აუცილებელი კონტრასტი, რას ამბობდა ევროპაში წასვლამდე იგივე უკრაინაზე იგივე პრემიერი. Პირდაპირ მოვისმინით განცხადება უკრაინის ხელისუფლების წარმომადგენლების, რომ მათი მიზანი იყო მეორე ფრონტის გახსნა. ამ მიზანს ემსახურებოდა ისე ყოფილი პრეზიდენტ სააკაშვილის შემოგზავნა საქართველოში და ძალიან ბევრ პროვოკაცია, რომელიც მათ მიერ არ წყდება. და უკრაინის დედაქალაქი იბომება. და ამის შემჩერებელი დღეს ხედავთ, რომ არავინ არ არის. და თქვათ პირდაპირ, რომ სანქციები არ არის ეფექტური საშუალება. საქართველო ჩვენი ეროვნული ინტერესების გათვალისწინებით და ჩვენი ხალხის ინტერესების გათვალისწინებით არაპირებს მონაწილეობა მიიღოს ფინანსურ და ეკონომიკურ სანქციებში. მე მაქვს ჩემი საქმე, პარლამენტს თავის საქმე აქვს. ომი უკრაინაში მიმდინარეობს. დავით ღარიბაშვილი რეიკიავიკში პროევროპულად საუბარს ცდილობდა. პრორუსული რიტორიკა საკუთარ თავზე აიღო მეორე ირაკლი. რუსეთთან პირდაპირი ფრენების აღდგენით გახარებულმა ქართული ოცნების თავმჯდომარემ თქვა, რომ შეიძლება ეს მხოლოდ დასაწყისი იყოს და საქართველო-რუსეთის ორმხრივი ურთიერთობები კიდევ უფრო მეტად გაღრმავდეს. რა თქონდა, აქ ძალიან რთულია რაღაც სრაფ ტემპებში ხელშესახები პროგრესის მიღწევა, მაგრამ ამ პერსპექტივის ყარად შენარჩუნება არის ბუნებრივია ჩვენი ერთ-ერთი მთავარი ამოცანა. თქვენ გახსოვთ, რომ წინა ხელისუფლებამ ამ პერსპექტივიდან დაგვაშორა ძალიან დიდი მანძილით, როდესაც 2008 წელს მოხდა ის, რაც მოხდა. ის ავანტურა, რაც მაშინდელმა ხელისუფლებამ ჩაიდინა. რა თქმა უნდა, შეიძლება სხვადასხვა საკითხი იყოს განხილული, მაგრამ ყველას უნდა ესმოდეს ისიც, რომ ბუნებრივია რაიმე, ასე ვთქვათ, სრაფი ნაბიჯების გადადგმა აქ არის ძალიან რთული, ხშირად შეუძლებელი. ახლა დაუბრუნდეთ პირველ, ანუ პრემიერ ირაკლის. ღარიბაშვილს ევროპის საბჭოს სამიზე მხოლოდ უკრაინაზე არ უსაუბრია. ის ცდილობდა დაემტკიცებინა, რომ საქართველოს კურსი ევროპულია და ჩვენი ქვეყანა დასავლური ინტეგრაციისთვის ყველაფერს აკეთებს. ჩვენ მწყობრად მივდივართ წინ და ჩვენი სამომავლო მიზანი არის ევროკავშირში გაწევრიანება. ჩვენ ამ მიზნით და მიმართულებით მივდივართ და ყველა 12-ვე რეკომენდაციას ვახორციელებთ იმისთვის, რომ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. ჩვენი საერთო ისტორია და საერთაშორისო წესრიგი ცხადყოფს, რომ ალტერნატივა არ გააჩნია კეთილდღეობას და მშვიდობას მსოფლიოში. საქართველო ამ ფასეულობებს და ღირებულებებს იცავს და ელის თანამშრომლობას ევროსაბჭოში თქვენთან ერთად. აქ კი აუცილებლად უნდა გავიხსენოთ ახლო წარსულში იგივე ღარიბაშვილის ვიზიტი კონსერვატორთა კონფერენციაზე. პრორუსი ორბანის ქებადიდება, ფსევდოღირებულებებზე აპელირება და ხალხის მოტყუება. ვითომ ევროპა ცუდია და ევროპა იდენტობას გვართმევს. ჩვენ ფლობთ სუპერძალას. ეს ძალა არის რწმენა, ჩვენი ოჯახები, ტრადიციები, მარადიული და უნივერსალური ფასეულობები. ჩვენ ასევე ვიცავთ უმრავლესობის უფლებებს, რომელთათვის ოჯახი ქალსა და მამაკაც შორის ერთობაა. დედა ქალია, მამა კი კაცი. როგორც ცდილობენ ძალები, რომლებიც თავისუფლებას, სიმართლეს უპირისპირდებიან, საკუთარ მიზნებს მიაღწიონ, სწორედ ტრადიციული ოჯახური ფასეულობების ნგრევით და ყალბი თავისუფლების თავსმოყვევით, ლგბტ პროპაგანდით, არასრულწლოვანი ბავშვებისთვის მშობლების გვერდისავლით სქესის შეცვლის დაკანონების მცდელობით. მაგრამ ღარიბაშვილი მხოლოდ ერთია ივანიშვილის პრორუსთა ჯარში. საქართველოს ხელისუფლების ლიდერები ერთმანეთის მიყოლებით თავს ესხმიან და გმობენ ევროპას. ამისთვის საკმარისია რამდენიმე ლიდერის რამდენიმე განცხადება გვახსოვდეს. თვითონ სტატუსს რაც შეეხება პოლიტიკურად მნიშვნელოვანია, მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა აღვხსნათ საზოგადოებას, რომ სხვა თვალსაზრისით, როგორც არის იგივე ფინანსები ატყუებდნენ ხო მოსახლეობას, რა თქმა უნდა ფინანსური და ეკონომიკური კუთხით ეს არ იძლევა კონკრეტულ შედეგებს. ჩვენ ვიხილეთ გუშინ ევროპარლამენტი, რომელიც თავის არში დებატები, რომელიც თავის არში დაცლილი იყო ევროპისგან. თუ ეს დამოკიდებულება თავისთვის დაიტოვონ, ეს არაფრის მომცემი სტატუსიც მაშინ და ჩვენ ჩვენს გასაკეთებელს ყოველთვის
თავისთვის გავაკეთოთ. რას ამბობს ღარიბაშვილი ევროპაში, რას საქართველოში, რას კიდევ კონსერვატორთა კონფერენციაზე? აშკარა კონტრასტია. ფაქტია, ღარიბაშვილი სიტუაციაზე მორგებას მთელი ძალით ცდილობს და სადაც ჩადის შესაბამის ქუცსაც იხურავს. თუ მას ჩვენც დავუჯერებთ და ევროპაც, გამოდის რომ საქართველოში ყველაფერი კარგადაა. აი გამოსვლიდან კიდევ ერთი ნაწილი. Ჩვენ გავაუნჯობესეთ, როგორც სასამართლო სისტემა, ასევე საარჩევნო სისტემა. Ეს არის ჩვენი განვითარების დღის წესრიგის შემადგენელი ნაწილი. Რაც შეეხება მედიის უფლებებს, გამოხატვის თავისუფლებას, ეს ყველაფერი გათვალისწინებულია ჩვენს დიდ წესრიგში. Გამჭვირვალობა და გახსნილობა არის ჩვენი ხელწერა. Საქართველო არის ლიდერი აღმოსავლეთ ევროპასა და ცენტრალური აზიის ქვეყნებში ამ ასპექტის მიხედვით. Საერთო ჯამში საქართველო იქნება სამაგალითო დემოკრატია მთელს რეგიონში. Საქართველოს სამაგალითო შესაძლოა ნამდვილად იყოს, თუმცა პოზიტიურ კონტექსტში ნაკლებად. ღარიბაშვილის პროევროპული რიტორიკაც ევროპისთვის არაფერს ცვლის, რადგან თვალწინ ბევრი ფაქტია. რუსეთთან უვიზო მიმოსვლა და პირდაპირი ფრენები. სასამართლო სისტემა, რომლითაც უცნება ამაყობს, მიტაცებული და დაზიანებულია. აი მედიის მდგომარეობის ანალიზი. Მხოლოდ ერთი სახელი და გვარი ცეყოფა. ნიკა გვარამია.